მოგესალმებით, მოკლედ მახსენდება და მინდა ერთი ვიდეო ჩავწერო ამ საკითხთან დაკავშირებით. თავიდან რო დავიწყე TikTok-ზე ეს მოღვაწეობა თუ რასაც ქვია გართობა. ნუ მერე ძალიან მალე ავკრიბე გამომწერები. ეხლაც მადლობას მოგახსენებთ ამისთვის. და უცბად გაჩნდა რეკლამის დამკვეთები და აი თქვენი კონტენტი, აი რა არის თქვენი კონტენტი, მიმართულება. მე რა ვიცი რა არის. არა მაქვს კონტენტი. ეს უცხო სიტყვები, ღმერთო, ნახეთ, მეც ვიმეორებ ხოლმე, მაგრამ ბოლომდე გააზრებულად კი არ მესმის, კიბეზე ჩავდივარ და იმიტომ ვიყურები დაბლა. არ მესმის გააზრებულად ეს რაღაცა სიახლე, უფრო რაღაცა ძალიან ნახე, კრეატიული. ვერ მოვძებნე კონტენტის ზუსტი შესატყვისი. ნახეთ რა ლამაზია. კრეატიული კონტენტი შეიძლება ნეტა ესე. რაზე მწყდება გული, იცით? არა, გული კი არ მწყდება, არ ვიცი. ესე იგი, ჯერ იყო და მე მოვესწარი ჩემ ბიჭობა ბავშვობაში რუსული გავლენა საშინელი. აი როგორი გავლენა იცით? რომ საუბრის დროს რო რუსულ სიტყვებს ხმარობდი, ძალიან მაგარი იყავი. მე რუსული არ ვიცოდი და ვერასოდეს მაგარი ვერ ვიყავი. აი ამასაც დააკვირდით, ნახეთ რა სილამაზეა. ხო და ვერ ვიმეორებდი და ესე აქა-იქ რაღაცა სიტყვებს ვაბრეხვებდი ხოლმე. ნიუჟელი, ბოჟე მოი და მოკლედ ესე. უმაპალატაა ისეთი მაგარი ადამიანია. ვაიმე ბალი დამწიფებულა. დედა, შეხედეთ, აი შეხედეთ. დედაჩემმა არა მომიტანა, სულ მეუბნება ხოლმე და ერთ ღამეში ხო არ დამწიფდებოდა. ხო და ერთი სიტყვით. და არ ვიცოდი ეს რუსული და ნუ თუ ისეთ ხალხში ხვდებოდი, სადაც საერთოდ არ იცოდნენ რუსული, იქ ვლაპარაკობდი ხოლმე, იქ რაღაცას ვამბობდი ისეც. ეხლა ასაკში ვარ და ეს ინგლისური სიტყვები შემოვიდა. ეს ინგლისურიც არ ვიცი და ახლაც ისე ხანდახან ვამბობ ხოლმე. ძალიან რო თავი არ მომეჭრას, ნეტა ერთი რათ მინდა. აი კიდე ნახეთ რა სილამაზეა. ხო და აი რატო გვაქვს აი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, რატოა ხოლმე რომ აი შემოვიდა აი ეს რუსული სიტყვები და სულ ამაზე ვლაპარაკობდით, აი თუ წინადადებას თუ იტყოდი მთლიანად რუსულს, ვერ წარმოიდგენთ რა ძლიერი განათლებული ადამიანი იყავი. და ახლა ინგლისური. არ დავეძებ, აღარ დავეძებ. ხო და იმის თქმა მინდოდა, სულ მავიწყდება, თან ამ ყვავილებს გაჩვენებთ, ნეტა რაში გაინტერესებთ, მაგრამ ლამაზია. ნახეთ, რატო გეუბნებით, იცით? მე არ ვიცი კონტენტი. მე აი ესე დავინახე, დედა რა ლამაზი ყვავილია, რამდენი ვარდია, ხე როგორ გაიზარდა და ესეთი, არ ვიცი ეს კონტენტია თუ არა. ყოველ შემთხვევაში თუ აღფრთოვანებული არა ვარ, არც რეკლამას ვაკეთებ, არც გავიხარო თქვენთან ერთად. ბოდიშს გიხდით. სხვათა შორის ერთი რამე იცოდეთ. ერთმა დახვეწილმა და ძალიან ზრდილობიანმა ადამიანმა მასწავლა ესეთი რამე. საზოგადოებაში თუ დააცემინებ, ბოდიში უნდა მოიხადო. რომ აი უკაცრავად. მაინც უნდა თქვა, რა ვიცი, მე და მე სულ ვამბობ და ბოდიშს გიხდით, რომ დამეცემინა.. ხო და აი ესეთი გამოსვლა მქონდა დღეს. ისეც არ, ვაიმე ჩემნაირი ყვავილები, აი ჩემი ფერის რა ფერისა როჭკა. რა ფერის პერანგი მაცვია. ნეტა ინგლისურად როგორ არის პერანგი? უიმე არ დიდდება. რა ფერის პერანგიც მაცვია, იმ ფერი ყვავილები მაქვს. ესე იგი, მაინც უნდა ვთქვა, იმ დღეს ვიდეოს ვწერდი და ვამბობ, აი ჩემი პრასი და დედაჩემი მეუბნება. ბიჭო, ეს ნიორი იყო, ნიორი, რას ატყუებ ამ ხალხს და არ ვიცოდი. და მე ვუთხარი, ვინ მიხვდებოდა მეთქი და ნიორს წვრილი ღერები აქვს, წვრილი ფოთლები და პრასს დიდი. და აჰა, ნიორი. დედა, აღარ ვატყუებ ხალხს. ნიორია, ნიორი. ნივრის მოსავალი. წავედი ეხლა მე მივხედე ჩემს კრეატიულ აზროვნებას და მერე კიდე მოგიყვებით.